და ვერ ვგრძნობ რა არის მან სტუდიაში. ეხლა რა მინდა გითხრათ. მე მზად ვარ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ ჟურნალისტთან, გნებავთ თქვენთან, გნებავთ ქალბატონ გრიგოლიასთან. ჩავიდეთ სოფელ წითელუბანში და რაც მე ვნახე იმ ადამიანების განწყობა, რომ ეს ადამიანები ითხოვენ მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობას, რომ ამ სოფელში კეთდება გაზიფიკაციის პროექტი, ამ სოფელში არის დაწყებული გასარწყავების პროექტი. ბატონ სოსო, თქვენ მაგ რეგიონის მაჟორიტარი ეს ყველაფერი არ უნდა იყოს მიჩუმათებული და პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადებები არ უნდა გაკეთეს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ანუ მაგ რეგიონში ნაციონალური მოძრაობის მომხრესაც ჭირდება ხელისუფლების თანადგომა და ოცნების მომხრესაც და თავისუფალი დემოკრატების ამომრჩეველსაც. თქვენ მაგ რეგიონის მაჟორიტარი ხართ. რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც არაკორექტული განცხადებები გაკეთდება ნებისმიერ შემთხვევაში, მე ამაზე რეაგირება მექნება. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სოსო ვახტანგიშვილი გვერთვებოდა ხურვალეთის გადასახვევიდან, იმ ადგილიდან, სადამდეც შესაძლებელია დაშვება. ეხლა რეკლამაა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ გამოშვებას. სეზონის სპონსორია რიკო კრედიტი. იპოთეკური სესხები 1.5%, ლომბარდი 1.5%. რიკო კრედიტი. ო, კარგია, მომეცი ერთი წამი. დაგექცევა ეხლა. სეზონის გასართობი გადაცემების სპონსორია ზედაზენი. აბა რა. ზაფხულის გასართობი გადაცემების სპონსორია ჯეოსელი. წაიღე ყველაზე იაფი ინტერნეტი როუმინგში მოულოდნელი ხარჯების გარეშე. საუკეთესო შემოთავაზება Elite Electronics-ისგან შეიძინეთ წარმოუდგენლად დაბალ ფასად ყველაზე მძლავრი smartphone HTC M8 მხოლოდ 899 ლარად, ხოლო HTC One Mini 2 699 ლარად და მიიღეთ საჯუქრად სელფის ჯოხი. ყოველი დღე ძალიან დატვირთულია. სამსახური, საყიდლები, ბავშვის მოვლა, საღამო მეგობრებთან ერთად. უძლებს კი თქვენი ფეხები ასეთ დატვირთვას. გამოიყენეთ ლიოტონ გელი. ჰეპარინის მაღალი კონცენტრაციისა და შეწოვის შესანიშნავი უნარის წყალობით, ლიოტონი ეფექტურად ამცირებს დაღლილი მძიმე ფეხების შეშუპებას და დისკომფორტს. სწრაფად განიჭებთ სიგრილისა და სიმსუბუქის შეგრძნებას. ლიოტონი ფეხების ჯანმრთელობისა და სილამაზისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბელაქტი გთავაზობთ აქციას სააფთიაქო ქსელებში. იყიდეთ ბელაქტის ფაფა და მიიღეთ საჩუქრად ქართული წინდა და სხვა საბავშვო აქსესუარები. ბელაქტი, აირჩიეთ ხარისხიანი საკვები თქვენი პატარებისთვის. რეკომენდებულია საქართველოს ნეონატოლოგთა ასოციაციის მიერ. პორტალი MyMakti ეს არის მაქთის ოფისი შენს მობილურში, საიდანაც შეძლებ შეიძინო და ავტომატურად განაახლო ნებისმიერი პაკეტი, შეავსო ანგარიში, გადაიხადო ბარათით და სხვა. დარეკე 20 02-ზე და SMS-ით მიიღე MyMaktis გადმოსაწერი ბმული. MyMakti უახლესი ტექნოლოგიები მაქთის ხარისხით. როგორც მომღერალი და მსახიობი, ყოველთვის შესანიშნავად უნდა გამოვიყურებოდე. ამიტომ ვენდობი მხოლოდ პალეტს. პალეტის ახალი მდგრადი კრემ-საღებავი, დმის მოვლა და ინტენსიური ფერი კერატინის გაუმჯობესებული კომპლექსის წყალობით. ფერი, რომელიც თავს შესანიშნავად მაგრძნობინებს. პალეტის ახალი მდგრადი კრემ-საღებავი. შვარცკოფი, პროფესიონალთა გამოცდილება თქვენი დმისათვის. მხოლოდ ამ ზაფხულს დირსიში ყველა სამოთახიანი ბინის მფლობელი დასაჩუქრდება ავტომობილით. შეიძინე ბინა მარტივი იპოთეკური სესხით. დირსი, მოლოდინზე მეტი. დაგვირეკეთ 274 04 04. ყოველი დილა მხიარულია მშრალი ღამის შემდეგ, ძილის შემდეგ. პამპერს აქვს სპეციალური მიკრომარგალიტები, რომლებიც შთანთქავენ თავის წონაზე 30 ჯერ მეტს და კეტავენ სისველეში 12 საათამდე სიმშრალისთვის. პამპერსი გისურვებთ სიყვარულს, ძილს და თამაშს. რთული გამოწვევების მისაღებად დიდი ძალისხმევა მართებს. სიცხეშიც კი. ახალი FA Men Extreme Heat Control-ი დაცვა ყველაზე ექსტრემალურ პირობებში. FA ფანტასტიკური სიამოვნება. ყურადღება, მოისმინეთ ივლისისთვის ექსპრეს შეთავაზება. ექსპრეს ბანკი წარმოგიდგენთ ახალ ექსპრეს ქარტს, ახლა უკვე საკრედიტო ლიმიტით. ექსპრეს ქარტი არის ყველაზე უნივერსალური ბარათი, რომლითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ ნებისმიერ სავაჭრო ან მომსახურების ობიექტში, გადაიხადოთ ტრანსპორტით მგზავრობის საფასური, დააგროვოთ გადახდისას ექსპრეს ბონუს ქულები, მათ შორის უკვე ექსპრეს ქარტზე დამტკიცებული საკრედიტო და განვადების ლიმიტის გამოყენებისას. 31 ივლისის ჩათვლით აიღეთ ექსპრეს ბანკში ახალი ექსპრეს ქარტი უფასოდ და მიიღეთ საჩუქრად 1000 ექსპრეს ბონუს ქულა. ექსპრეს ბანკი. მარტივია. ჯემფესტი წარმოგიდგენთ გრანდიოზული გახსნა 31 ივლისი, ანაკლია, პირველად საქართველოში, არმინ ვან ბიურენ, W&W, ნუერა, Evil Waves, ყველაზე დიდი ფოიერვერკი საქართველოს ისტორიაში. მზე, ზღვა და თავისუფლება. ბილეთები იყიდება საიტზე Event RG და TBC Pay-ის ტერმინალებში. ჯემფესტი შენ გელოდება. ჩემმა სტომატოლოგმა მითხრა, რომ ექსპერტი გამხვდარიყავი ბლენდამედ პრო ექსპერტთან ერთად. მან მითხრა, რომ შედეგი საოცარი იქნებოდა. უკეთესი დაცვა საკვებისა და სითხის მჟავისგან, რათა თქვენი კბილები უფრო ჯანსაღი და ძლიერი იყოს. წარმოუდგენელი ცვლილება შევნიშნე ჩემს კბილებზე პირველივე გამოყენების შემდეგ. გახდი ექსპერტი ბლენდამედ პრო ექსპერტთან ერთად. როცა ერთი ტუკი მეორეს ხვდება, მათ შორის კი შიგ თავსია, ეს უკვე ახალი სუპერსასუსნავია. ორი კრეკერი ტუკი მადის აღმძვრელი შიგ თავსით, რომელიც ხრაში უნდნება. ტუკ სენდვიჩი გემრიელი წახემსებისთვის. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ექსპრეს ბანკი, ყველაზე მარტივი ბანკი საქართველოში. ექსპრეს ბანკში სესხის აღება ყველაზე მარტივია. ექსპრეს ბანკი. მარტივია. საღამოს გასართობი გადაცემების სპონსორია ლუდი კოზელი. იხარშება ჩეხეთის გულში 1874 წლიდან. საღამოს გასართობი გადაცემების წარმდგენია პორტალი MyMakti, მაქთის ოფისი შენს მობილურში. MyMakti, უახლესი ტექნოლოგიები მაქთის ხარისხით. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. რა დააფიქსირა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ კონფლიქტის ზონაში ბოლო დღეებში და რა ტერიტორიაზე აღმართეს რუსმა სამხედროებმა სადემარკაციო ნიშნები? შეკითხვები ნეტგაზეთმა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელს ელჩ იანკაუსკასის დაუსვა. და აი რას პასუხობს ის ნეტგაზეთს. გზის ორი მაჩვენებელი განთავსდა ამ პერიმეტრზე გასულ შაბათ-კვირას, ერთ-ერთი სოფელ ორჭოსანთან ახლოს, სადაც მსგავსი ნიშანი ადრეც იყო, მაგრამ აპრილის თვიდან გაქრა. ახალი ნიშანი, რომელიც მის ნაცვლად განათავსეს 300 მეტრით სამხრეთითაა დაყენებული, ვიდრე წინა იყო სოფელ წითელუბნის შემოგარენში. ჩვენ ვნახეთ ახალი გზის მაჩვენებელი, რომელიც 1200 მეტრის სამხრეთით არის განთავსებული, ყველაზე ახლო გზის მაჩვენებლი.